და მივესალმებით ჩემს პირველ სტუმარს, ევროპარლამენტარ პეტრას აუსტრევიჩუსს, ვინაიდან ევროპარლამენტი გუშინ წინ მართლაც მოვლენათა ეპიცენტრი იყო. მოგესალმებით ბატონო აუსტრევიჩუს, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. და მინდა დავიწყოთ თქვენთან საუბარი იმ მთავარი თემით, რომელსაც თქვენ 2 დღის განმავლობაში განიხილავდით, რომელიც უკავშირდება ვიქტორ ორბანს, რა გადაწყვეტილება მიიღო პარლამენტმა. Well, in fact, thank you very much for the invitation. It's my pleasure to speak to the independent media of Georgia. It's so important to have those independent media channels to have independent opinion and political pluralism spread around. This is indeed a very important and democratic system. Candidates countries and member states must support and ამიტომ მეც მინდა გამოვხატო პატივისცემა თქვენთან. დიდი მადლობა. Thank you very much. What comes to this kind of meeting of მე მინდა ახლა სწორედ ვისაუბრო იმაზე, თუ რა შეიძლება ითქვას ისეთ შეხვედრებზე, სადაც ღარიბაშვილი და ბუჩიჩი მონაწილეობდა, ჩემი მხრივ მეც მართალი გითხრათ შოკირებული ვიყავი და გაკვირვებული, როცა მათ უსმენდი. ეს ადამიანები elections in Serbia, which we call unfair and non-transparent. Those elections were fabricated and the results do not correspond to reality. So my question is, what's to learn from Vučić in this regard? So looking forward to the elections in Georgia in 2024. In particular, ის რაღაც ციფრები, რიცხვები, ინფორმაცია, რომელსაც ისინი გვაძლევენ, ალბათ ჩემი აზრით აკრიტიკულია და ითხოვს რაღაც გარკვეულ განმარტებას სერბიელების მხრიდან. პირველი, ეს რაც შეეხება პირველს, მეორე comprehensive debates about ის დებატები, რომელიც შედგა იმის შესახებ, თუ რა მოხდა ევროკომისიაში უნგრეთთან დაკავშირებით გაყინული თანხების თუ პირიქით მოხსნა, ასე ვთქვათ, და გათავისუფლება ამ თანხების მათ სასარგებლოდ. ეს რომელიც მოხდა დეკემბერში, როდესაც ევროკომისიამ, ესე ვთქვათ, აღნიშნა, რომ უნგრეთი კარგად უწყებოდა, ვთქვათ, რაღაც ეკონომიკურ განვითარებას თავის ქვეყანაში და ამიტომაც მოხდა, ასე ვთქვათ, ამ თანხების ამიტომ მიიღო ევროკომისიამ გადაწყვეტილება, თანხა გაეცა უნგრეთზე და ასევე ვთქვათ უკრაინისთვისაც მიეწოდებინა საჭირო თანხა. რაც შეეხება იმ კრიტიკულ დამოკიდებულებას, რასაც ევროკავშირი გამოხატავს ამ საკითხისადმი. But it was a political decision, so that's why it's very, very critical and its decision to unfreeze 10 billion in peace with democratic criteria, rule of law, and fundamental human rights. Political decision simply თუნდაც უკრაინასთან დაკავშირებით პოლიტიკურ გადაწყვეტილებებთან to sabotage European Union's decisions towards Ukraine during the next European Council meeting. So that's why we didn't dedicate it. So we even threatened the European legal procedures and change if და ამისათვის რა თქმა უნდა ხმების მიცემა იქნება საჭირო და ვიცით რომ არის მთელი ესე ვთქვათ ევროკავშირის ყველა წევრის not given to the
Orban's government. And of course, it's a very sweet piece of investments at which Orban is looking eagerly. And we know that there is no decision yet on Ukraine's final start of negotiations. It's a political decision, plus money so needed for Ukraine. So that's why the European Parliament was not really happy. We criticized the European Commission because of the lack of transparency, non-involvement of the European Parliament. So we haven't been informed properly, and so we don't see enough of ground to be so optimistic about the performance of the ოპტიმისტურად არ ვარ განწყობილი ორბანის სიტუაციის აქციელზე, ამიტომაც განიხილება სწორედ ეს საკითხები ხმის უფლების ჩამორთმევის შესახებ. დიდი მადლობა. ბატონ პეტრას, თქვენ თავად ახსენეთ ვუჩიჩთან შეხვედრა. მინდა კიდევ ერთხელ დაგაკონკრეტებიოთ, რა სიგნალი იყო თქვენთვის ჯერ ნომერ პირველი პარტნიორი ევროკავშირში პუტინის მოკავშირე ორბანი და ახლა უკვე ვუჩიჩი, რომელმაც ჩაატარა არჩევნები, რომლის მიმართაც დასავლეთი კითხვის ნიშნებს სვამს. როგორ ფიქრობთ, ეცდება თუ არა ქართული ოცნება იმ სტილის არჩევნები ჩაატაროს ქვეყანაში, როგორცაც ჩვენ ვხედავთ სერბეთში. იყო თუ არა ეს ამის მიმანიშნებელი მათ შორის? Well, you know, I may just my presumption that it could be so, because you know, speak once politicians meet about elections, in Serbia elections were just 2.5 weeks ago. It's very natural. And it might look as a speculation from my side, but you know, I allow myself to be a bit more critical, to be a bit more provocative in this regard. Because you know, the European Parliament, which just had this, I mean, a day ago, a debate in the European Parliament about Serbia's election was very critical. And once you see Vučić next to Gribashvili, so I mean, a natural question arises. I mean, are there any great interests between those countries? Yes, I see probably one thing, that Georgia and Serbia, governments of Georgia and Serbia are not very, quick in aligning with the European Union foreign and security policy. There are some reasons to believe that those two countries are a bit more, or try to be a bit more friendly with Russia, not irritate Russia. For different reasons whatsoever, but I look at the result, and of course, I mean, this elections question, it's most natural. I'm sure that Prime Minister Gribashvili congratulated Vučić on the outcome of elections. It would be more than natural, I mean, to do it once two politicians from two countries meet and have a good meeting. ესე ვთქვათ მუქარას როგორ გამკვალდა შეიძლება ამის შესახებ კითხვები დაასვა და მიიღო პასუხები. ბატონ პეტრას, მინდა გკითხოთ ივანიშვილის პოლიტიკაში საჯაროდ გამოჩენის შესახებ. როგორ აღიქვით ეს ევროკავშირში, რამდენად წაადგება მისი ჩართულობა ევროინტეგრაციის პროცესს, განსაკუთრებით იმ ქვეყანაში, სადაც ევროკავშირის საშინაო დავალებებში მკაფიოდ წერია, რომ დეოლიგარქიზაცია ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა. Well, frankly, frankly, I did not understand to the final point why Mr. Ivanishvili is back to politics. For me, it remains a mystery. Maybe there are some strategies behind, some ideas why he must be back. To support his party, in the ruling government, and so on and so forth. But for me, I see it quite differently. Georgia's dream was so critical about the European Union's insistence and demand, by the way, to make steps towards de-oligarchization. იმიტომ რომ ისინი ყოველთვის საუბრობდნენ დეოლიგარქიზაციაზე ამ ქვეყნის და
every kid in Georgia probably was going at this demonstration saying that he's one of the richest and influential and carrying power. Oligarchizatsiis ესე ვთქვათ მაჩვენებელი. და მისი რუსული კავშირები. Yes, what about his Russian ties? Politics again. What about his Russian ties? ის არა მარტო დიდარი ადამიანია, მას აქვს რუსული კავშირები და ძალიან დიდი გავლენა ქართულ პოლიტიკაზე. Exactly. So that's why for me it's a very risky step. I don't know to what extent it will help Georgia dream to consolidate its political power, but definitely. ქართული ოცნება როგორ მოახდენს კონსოლიდაციას თავის ძალების ამ მისიამ სულის შედეგად ვერ გეტყვით. ალბათ ევროკავშირის რაღაც კიდევ ექნება თავის შეკითხვები დეოლგარიზაციასთან დაკავშირებით. ალბათ რაღაც რაღაც პერიოდში წამოაყენებს კიდევ ამ მიმართულებით თავის ან რეკომენდაციებს ან მოკლედ ასე თუ ისე ჩვენ გვაქვს უკვე მიზეზი იმისა რომ ეს პრობლემა აღვიქვათ მისი დაბრუნება პოლიტიკაში ჩვენი შეკითხვები მოითხოვს თავის დროზე რაღაც პასუხებს დრო გვიჩვენებს factual or objective explanation. ამას შეიძლება კონდეს რამე ესეთი ობიექტური ახსნა ახლა ამ ეტაპზე ამ მომენტში ასე რომ ეს გამოჩნდება რაღაც ეტაპზე ალბათ თავისთავად. და მაინც ევროპარლამენტში გამოითქვა აზრი რომ ეს მისი უსაფრთხოების საკითხებს უკავშირდება, რომ არ მოხდეს მისი სანქცირება და ამისთვის მან შეიძლება პრეზიდენტობაზეც გამოთქვას პრეტენზია რომ უფრო მეტი ბერკეტი კონდეს რომ ევროკავშირმა ან დასავლეთმა ან შეერთებულმა შტატებმა ის უფრო მკაცრად არ დაასანქციროს. ანუ მისი ძალაუფლების შენარჩუნების და გადარჩენისთვის გადადგა მან ეს ნაბიჯი. Exactly. I think it's about power. It's about რა თქმა უნდა ძალაუფლებას ეხება, რა თქმა უნდა მის მცდელობას, რო ეკონომიკური ესე ვთქვათ გადაწყვეტილებების elections are coming. ის იყოს მოთავე თვითონ. მე მგონი რომ the opposition is მაინც გაუჭირდება მას ესე ვთქვათ ამ ბრძოლაში ჩაბმა, იმიტომ რომ ოპოზიციური ძალები დიდ ესე ვთქვათ კონკურენციას გაუწევენ მას. მე მგონი მისი მოbrunება პოლიტიკაში იყო ეგრეთ წოდებული ჩვენება თავისი პარტიისთვის საქართველოს ქართული ოცნებისთვის რომ აი რაღაცა ჯერ კიდევ აქვს ძალა პარტიას but I would look ჯერ კიდევ შეუძლიათ თქვათ რაღაც, მაგრამ მე მაინც მგონია რომ ყველაფერი ცოტა განსხვავებულად იქნება საქართველოში მისი მომავალი მაინც არ არის თუ უკან მიდრეკილი უკან დაბრუნდეს უკან გაიხედოს ესე ვთქვათ ასე რომ აქ საქართველოს მართალი ახლა მეტი გამჭვირვალობა ჭირდება და პლურალისტი მიდგომა ყველა საკითხისადმი ალბათ ის რაც უნდა მოხდეს ეს არის მომავალ არჩევნებში მრავალპარტიული ასე ვთქვათ და მომავალში კოალიციურებთან საჭირო შეკითხვები დაისმევა თავისთავად ცხადია და მათ პასუხიც გაიცემა. და ვიდეო დაგემშვიდობებოდეთ ევროსაბჭოს წამების კომიტეტის დასკვნაზე მინდა კითხოთ, რომელიც გამოქვეყნდა საქართველოს მესამე პრეზიდენტის მდგომარეობაზე, სადაც პირდაპირ კითხულობთ, ჩაგვრელი და დამამცირებელი გარემო არ უწყობს ხელს მის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას, რაც ცვლის აი ამ ტიპის დოკუმენტის გამოქვეყნება მიხეილ სააკაშვილის საქმეში. Exactly so.
And it was probably one of the reasons why a group of members of the European Parliament, we have sent a letter of support to former President Mikhail Saakashvili. It happened last week. ან შეეხო უკაცრავად მესამე პრეზიდენტ საქართველოს მიხეილ სააკაშვილს ჩვენ გამოვხატეთ ამ წერილებში ჩვენი მხარდაჭერა მისთვის სათანადო ესე ვთქვათ მოპყრობის სათანადო პირობების შექმნის მიზნით მე მგონი რომ საქართველომ ატყობს ჩვენს ცდელობას ევროკავშირის ცდელობას ევროპარლამენტარულ ცდელობას რომ ყოფილ პრეზიდენტს რაღაც გარკვეული მხარდაჭერა ესე ვთქვათ გამოუცხადოთ და შევძლოთ აღსრულება მე მგონია ის რაც ყველაფერი ის რაც შესაძლებელია ამ მიმართულებით უნდა მოქმედდეს ესე ვთქვათ შევხვდეთ მის მეგობრებს მის ოჯახის წევრებს მათ ვინც ესე ვთქვათ ზრუნავს და ფიქრობს მის ჯანმრთელობაზე მე მგონი არ იქნება საქართველოსთვის არ იქნება კარგი თუ მისი მდგომარეობა გაუარესდება და არ გაუმჯობესდება ჩვენ ვკითხულობთ იმ სიტუაციაზე მდგომარეობაზე რომელშიც ის იმყოფება ჩვენ ამას გავაგრძელებთ და არ დავივიწყებთ არასოდეს რომ ვიფიქროთ ამ საკითხზე დიახ, ერთი განმარტებაც მინდა ვიდეო დაგემშვიდობებით თქვენგან მივიღოთ. კანდიდატის სტატუსის წინ საუბარი იყო იმაზე, რომ ეს იყო საჩუქარი ქართველი ხალხისადმი და ეს ყველაფერი გამოწვეული იყო გეოპოლიტიკური ვითარებით. თუ კი ახლა ხელისუფლება 9 პუნქტიან საშინაო დავალებას არ შეასრულებს, შესაძლებელია მხოლოდ გეოპოლიტიკის ან ქართველი ხალხის სიმპათიის გამო ევროკავშირმა კიდევ ამ ტიპის კომპრომისული ნაბიჯი გადადგას. You know, the geopolitical situation and geostrategic situation is like Ukraine pays the highest price. Much of changes were made because of Ukraine's situation, and Georgia is benefiting as well as Moldova. So that's why we have to support firstly Ukraine as much as we can, not just by sympathy and not just by Ukraine needs much more to repel and to withstand aggressive, imperialistic, chauvinistic war from Russia. And second, we look at people of Georgia and we know how strongly Georgian supports the integration into the Western community. So we simply appreciate this and we can't turn our backs to Georgian people. We have some remarks toward Georgian government and the ruling elites and we will have it. But the decision is a kind of credit. You're completely right. But because of people ყველაფერი უნდა გააკეთოს ქართულმა ხალხმა რომ ასე ვთქვათ არ ინანოს ევროკავშირმა თავისი გადაწყვეტილი გადაწყვეტილება თავისი მხრიდან თუ ხელისუფლება იგნორირებას გაუკეთებს იმ დათქმებს იმ საშინაო დავალებას რომელიც მანდა შეასრულოს რა თქმა უნდა მხოლოდ გეოპოლიტიკური მდგომარეობის გამო ესე ვთქვათ ევროპის დაცემა არ მოხდება ჩვენ უნდა მე არ დავდებ, ანუ არ მოვაწერ ხელს ჩემი მხრიდან თუ არ მოხდება, რა თქმა უნდა, ამ საშინაო დავალების თუ დათქმების და რეკომენდაციების შესრულება. ეს მორალური დანაშაული იქნება თუ არ გააკეთებენ იმას, რასაც დაპირდნენ ევროკავშირს.
ქართული ოცნების მთავრობა. თავისთავად არავინ დახუჭავს თვალს იმაზე. So that's why, I mean, seeing those დარღვევებით გაგრძელდა ის რაც აქამდე კეთდებოდა თვალებს არ დახუჭავს ევროკავშირი ევროპელები არ დახუჭავენ თვალებს იმაზე თუ გაგრძელდა ის დარღვევები მონიტორინგი გაგრძელდება ევროკავშირის მხრიდან და კიდევ ერთხელ შედეგია ესე ვთქვათ კანდიდატობის მინიჭება და არა საჩუქარი და ამიტომ მევუსურებ ქართულ ხალხს რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს ისე როგორც საჭირო, რატო გახდნენ ისინი წევრები ევროკავშირის. ძალიან დიდი მადლობა, ურმასი მადლობა პეტრას აუსტრევიჩიუს თქვენი მუდმივი მხარდაჭერისა და თქვენი პოზიციისთვის საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.